გავრცელდა ინფორმაცია, რომ ფოთის საკრებულოს პირველი მოადგილე მაგდამენამდე თანამდებობას ტოვებს. დღეს მან ეს ინფორმაცია დაადასტურა, თუმცა სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავა. პირად საუბარში მენამდე აცხადებს, რომ საქმიანობას საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიულ სამსახურში გააგრძელებს და საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილებაში მთავარი სპეციალისტი იქნება. ცვლილებები მერიის სამსახურებში საგარეო ურთიერთობისა და პროტოკოლის განყოფილებას ახალი უფროსი ყავს რიჩარდ ქაქუჩაია ალექსანდრე ქვარცხავამ ჩაანაცვლა. Აღნიშნულ სამსახურში მთავარი სპეციალისტის თანამდებობა დატოვა სალომე ბერაიამ. ის და რიჩარდ ქაქუჩაია მსგავსად მაგდა მენაბდისა საქმიანობა საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიულ სამსახურში გააგრძელებენ. Მთავარი სპეციალისტის თანამდებობაზე კი გვანცამ ხეიძე სპორტის სამსახურიდან გადმოვიდა. ახალგაზრდული განყოფილების მთავარი სპეციალისტის პოსტი სპორტის სამსახურში კი ლინა ჯანელიძემ დაიკავა. ამერიდან მერის მრჩეველი საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხებში მაკა გუჯაბიძე იქნება. იგი ამდრომდე მერს სოციალურ საკითხებში გადაწყვეტილების მიღებაში ეხმარებოდა. ასულთოდუ ამბობს, რომ შტატი ხელშეკრულებით იყო და ვინმეს დანიშნა ჯერჯერობით არ იგეგმება. ნამდვილად არ უკავშირდა არანაირად საარჩევნო კამპანიას. პრაქტიკულად ადამიანებმა უკეთესი პირობები შეიქმნენ და სხვაგან წავიდნენ სამუშაოდ და შესაბამისად მოხდა მათი ჩანაცვლება. Ადგილობრივ თვითმართველობაში სხვა ცვლილებებზე ჯერჯერობით საუბარი არ არის.